სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის მოადგილე ვედანტ პატელი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს მთავრობისთვის 95 მილიონიანი პირდაპირი დახმარების შეწყვეტას ეხმაურება და ამბობს, რომ ეს ნაბიჯი ქართული ოცნების ბოლოდროინდელი ანტიდემოკრატიული ქმედებებისა და ცრუ განცხადებების გამო გადაიდგა. მისი თქმით, ახლა პოლიტიკის გადახედვა მიმდინარეობს და ამერიკის შეერთებული შტატები მზადაა განახორციელოს ნებისმიერი დამატებითი ქმედება. The secretary announced that the United States will pause $95 million. სახელმწიფო მდივანმა განაცხადა, რომ შეერთებული შტატები აჩერებს 95 მილიონი ამერიკული დოლარის დახმარებას, რაც ითვალისწინებდა სარგებელ საქართველოს მთავრობისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები ამ ნაბიჯს დგამს საქართველოს მთავრობის ბოლოდროინდელი ანტიდემოკრატიული ქმედებებისა და ცრუ განცხადებების გამო, რომლებიც შეუთავსებელია ევროკავშირისა და ნატოს წევრების ნორმებთან. უნდა გვახსოვდეს, რომ ქართველი ხალხის თითქმის 80% მხარს უჭერს ევროკავშირში გაწევრიანებას. მაგრამ საქართველოს მთავრობა თავისი ქმედებებით, მათ შორის დეზინფორმაციის გავრცელებით მოკავშირეებისა და პარტნიორების შესახებ აშორებს ქვეყანას მისი მოქალაქეების ევროპული მისწრაფებებიდან. მოვუწოდებთ საქართველოს მთავრობას დაუბრუნდეს დემოკრატიისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას უცხოური გავლენის კანონისა და სხვა პრობლემური კანონმდებლობის გაუქმებით. ჩვენი ორმხრივი კავშირები ახლა გამორჩეულად რთულ მომენტშია. შეერთებული შტატების ერთგულება ქართველი ხალხისადმი და მათი მისწრაფებები აბსოლუტურად მდგრადია. ჩვენ გავაგრძელებთ პროგრამებსა და აქტივობების მხარდაჭერას, რომლებიც სასარგებლო იქნება საქართველოს მოსახლეობისთვის, კანონის უზენაესობისა და დემოკრატიის გაძლიერებით დავეხმარებით დამოუკიდებელ მედიას და ხელს შევუწყობთ ეკონომიკურ განვითარებას. პოლიტიკის გადახედვა ახლა მიმდინარეობს და ჩვენ, რა თქმა უნდა, მზად ვართ განვიხილოთ ნებისმიერი დამატებითი და შესაბამისი ქმედება, როგორც ეს საჭირო იქნება. ზოგიერთ შემთხვევაში დახმარების პროგრამები შეიძლება შეიცვალოს, რათა რესურსები გადამისამართდეს კონკრეტულ სექტორში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებზე.